to share knowledge and each of you and the friends დღეს საქართველოს სპეციალურ დანიშნულების ძალებში არის საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე, დასრულდა ქართულ პოლონური და ქართულ ამერიკული საერთაშორისო სწავლებები. ამ სწავლებების დასრულების შემდეგ გადაეცა მონაწილე მხარეებს სერტიფიკატები და კიდევ ერთხელ მიულოცავთ სპეცდანიშნულებას სწავლების დასრულებას. სწავლება მოიცავდა ჩვენი ცოდნის გაღმავებას, თუ როგორ და რანაირად შეიძლება საბრძოლო ვითარებებში ვიმუშაოთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან. რაზეც დიდ მადლობას უხდით ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს, უშუალოდ ამერიკას და პოლონეთს, იმისათვის, რომ მათ გამოიჩინეს დიდი მხარდაჭერა, ჩამოვიდნენ და ერთობრივად ჩავატარეთ წუთნები.